ბოლო 17 წლის განმავლობაში 16-ჯერ ევროპულმა კლუბებმა შეძლეს მსოფლიოს საკლუბო ჩემპიონატზე გამარჯვება. გამონაკლისი გახდა ჩელსი, რომელიც კორინთიასთან დამარცხდა 2012 წელს. შესაძლო მოსალოდნელი შედეგების და არაევროპული კლუბების დაბალი დონის გამო მსოფლიოს საკლუბო ჩემპიონატი არავის აინტერესებდა. დაბალი ინტერესის შედეგად კი მოყვებოდა სუსტი სატელევიზიო რეიტინგი, ცოტა სპონსორი და მოგზაურებული შემოსავლები. 2022 წელს FIFA მსოფლიოს საკლუბო ჩემპიონატზე მხოლოდ 26 მილიონი დოლარი გამოიმუშავა. ჟანი ინფანტინოს ეს ფული არ აკმაყოფილებდა. ამიტომ მთავარი საფეხბურთო ორგანიზაციის ბოსმა რევოლუცია ჩაიფიქრა. ახლა მას სურს საკლუბო მსოფლიო ჩემპიონატზე მილიარდები იშოვოს. პატარა სპოილერი. ყველაფერი არც თუ ისე კარგად არის და იდეა შესაძლოა ჩავარდეს. რატომ? მოდით ეს ერთად განვიხილოთ. ჩვენ ვისაუბრებთ ტურნირის სტრუქტურაზე, ფულზე და პრობლემებზე. ეს არის ჩვენი ახალი რუბრიკა, სადაც ძირითადად მოედნის ფარგლებს გარეთ მომხდარ მოვლენებზე ვისაუბრებთ. მსოფლიო საკლუბო ჩემპიონატი სრულიად ახალი ტურნირია. ძველი ფორმატიდან მხოლოდ სახელი რჩება და ის, რასაც ადრე ვეძახდით მსოფლიო საკლუბო ჩემპიონატს, სახელი გადაერქმევა და დაერქმევა კონტინენტთაშორისი თასი. ახალ ტურნირში 32 მონაწილეა, რომელიც დაყოფილია 8 ჯგუფად 4-4 გუნდით. მსოფლიო ჩემპიონატი ტარდება ამერიკაში 15 ივნისიდან 15 ივლისამდე 2025 წელს. სულ 63 შეხვედრა ჩატარდება, როგორც მუნდიალზე. უბრალოდ მესამე ადგილის გათამაშება არ მოხდება. თითო ჯგუფიდან 2 საუკეთესო კლუბი გადის მერვეფინალში, შემდეგ მეოთხედფინალში, ნახევარფინალში და ფინალში. კვოტა ჯერ კიდევ 2023 წლის თებერვალში დაამტკიცეს. ევროპიდან 12 მონაწილე, სამხრეთ ამერიკიდან 6, აზიიდან, აფრიკიდან და ჩრდილოეთ ამერიკიდან 4-4, ოკეანეთიდან 1 და 1 კლუბი ორგანიზატორი ქვეყნიდან და ეს ინტერ მაიამია. ევროპიდან მიდიან ჩემპიონთა ლიგის ბოლო 4 გამარჯვებული. ისინი სამნი არიან, რადგან რეალმა ორჯერ მოიგო ლიგა და ასევე ტოპ 8 გუნდი UEFA-ს რეიტინგიდან ბოლო 4 სეზონის განმავლობაში. მაგრამ თითო ქვეყნიდან 2 კლუბზე მეტი არ შეიძლება. ამიტომ ჩემპიონატზე არ იქნება ლივერპული და ბარსა, თუმცა მიდის პორტუგალიის 2 წარმომადგენელი და ავსტრიული ზალცბურგი. სამხრეთ ამერიკიდან გამოდიან კოპა ლიბერტადორესის ბოლო 4 გამარჯვებული, ბოლო გამარჯვებული ბოტაფოგოს ჩათვლით. 2 სლოტი კი ეკუთვნის რეიტინგით 2 საუკეთესო კლუბს. ჩრდილოეთ ამერიკას წარმოადგენს კონკაკაფის ბოლო 4 გამარჯვებული. აზიამ კი წაადგინა აზიის ჩემპიონთა ლიგის 3 გამარჯვებული და 1 კლუბი საუკეთესო რეიტინგით. აფრიკამ თავისი ჩემპიონთა ლიგის 2 გამარჯვებული და 2 კოეფიციენტის ლიდერი. ოკეანეთიდან კი ითამაშებს საუკეთესო კლუბი ოკლენდ სიტი, ადგილობრივი ლიგის ჩემპიონი და რეიტინგის ლიდერი. ინტერ მაიამი MLS-ის რეგულარულ ჩემპიონატში გამარჯვების გამო ითამაშებს. მსოფლიო საკლუბო ჩემპიონატის თამაშები ჩატარდება 12 მოედანზე და თითქმის ნახევარი 2026 წლის მუნდიალის არენებია. თამაშები ჩატარდება ნიუ-ჯერსიში, ატლანტაში, ფილადელფიაში, სიეტლში, შარლოტში, ცინცინატში, ლოს-ანჯელესში, ნეშვილში, ორლანდოში და ვაშინგტონში. ფინალი ჩატარდება 82,000-იან მეტლეიფ სტადიუმზე ნიუ-ჯერსიში. განახლებული ტურნირის რეგლამენტში რამდენიმე დეტალია, რომელიც Sky Sport-ის ჟურნალისტმა კეივ სოლჰამმა გაგვიზიარა და ახლა კი წარმოგიდგენთ მთავარ თეზისებს. კლუბებმა აუცილებლად უნდა გამოიყვანონ ძირითადი შემადგენლობა. FIFA დააჯარიმებს ჩემპიონატში მონაწილეობის უვარისხმაზე არანაკლებ 455,000 ფუნტისა. კლუბის მეპატრონეებს არ შეეძლება წილი ჰქონდეთ სხვა მონაწილე კლუბში. მონაწილეები უნდა ჩავიდნენ ამერიკაში 3-5 დღით ადრე დაწყებამდე. წინასწარ განაცხადში შესაძლოა მოხდეს 50 ფეხბურთელი, ხოლო ფინალურში 26-დან 35-მდე. იმ ქვეყნებმა, რომლის კლუბების ტურნირში მონაწილეობენ, შეუძლიათ გახსნან სპეციალური სატრანსფერო ფანჯარა 1-დან 10 ივნისამდე. ფეხბურთელებს მხოლოდ ერთ კლუბში შეუძლიათ თამაში ტურნირზე. ამ შეჯიბრმა დიდი ტურნირის ყველა ატრიბუტი მიიღო. მოდი ცოტა ამაზეც ვისაუბროთ. FIFA-მ წარადგინა მსოფლიო საკლუბო ჩემპიონატის ახალი ემბლემა. მინიმალისტური დიზაინი მოიცავს ტურნირის ინიციალებს და შთაგონებულია ბურთით, ფეხბურთის ისტორიითა და კულტურით. ასოები CWC ქმნიან მრგვალ ლოგოს. ტურნირის მუსიკალური თემა გახდა 96 წელს გამოშვებული ცნობილი იტალიელი შემსრულებლის გალას Fit from Desire. ეს სიმღერა გახდა საფეხბურთო ჰიტი ბოლო წლებში. რა თქმა უნდა, ასეთ ტურნირს თასი სჭირდება. თასი საიუველერო კომპანია Tiffany-მ დაამზადა. იგი 24 კარატიანი ოქროთი არის დაფარული. ცენტრალურ დისკზე გამოსახულია ისეთი საფეხბურთო ტრადიციები, როგორიცაა სტადიონის და ეკიპირების სიმბოლოები და ასევე მსოფლიოს რუკა. მასზე ამოტვიფრულია ყველა 200 ასოციაციის და 6 კონფერენციის FIFA-ს წევრის დასახელება. თასს დაამშვენებს 13 ენაზე წარწერა, მათ შორის ძველბერძნული, ლათინური, არაბული, ინგლისური, ფრანგული, გერმანული, ჰინდი, იტალიური, იაპონური, მანდარინი, პორტუგალიური, ესპანური და რუსული. დისკის ცენტრში დატოვეს შეტყობინება გამარჯვებულისთვის ინგლისურ, ფრანგულ და ესპანურ ენებზე. ჯილდო ასევე შთაგონებულია ვოიაჟერის ოქროს ფირფიტებით, რომელსაც NASA შორეულ ფრენებში იყენებდა 70-იან წლებში. მენდელეევის ხვრილით,
პირველმავალი მოგზაურის რუკებით და ასტროლოგიური დაკვირვებით. თუმცა, ალბათ ყველაზე საინტერესო დეტალია FIFA-ს ბოსის ჯანი ინფანტინოს ორი ხსენება ჯილდოზე. ჩვენ ვართ ახალი თაობის მოწმეები, ფეხბურთის ოქროს ეპოქა, მსოფლიო საკლუბო ჩემპიონატის ეპოქა. ყველა შეჯიბრის მწვერვალი FIFA-ს პრეზიდენტის ჯანი ინფანტინოს შთაგონებით. ამბობენ, რომ ინფანტინოს დიზაინის შექმნაში მონაწილეობა არ მიუღია, მაგრამ საბოლოო ვერსია მან დაამტკიცა. საინტერესოა, ვინ მოიფიქრა ორჯერ FIFA-ს ბოსის ხსენება. ალბათ ცოტაც და მის სახელს საერთოდ მედლებზეც ამოტვიფრავდნენ. მსოფლიო საკლუბო ჩემპიონატის იდეა ძალიან აშკარა ჩანს, თუმცა მისი სისრულეში მოყვანა მხოლოდ 25 წელს დაიწყეს. ასეთი ტურნირი ჩატარების სურვილი სულ იყო. 1887 წელს ასტონ ვილამ და შოტლანდიურმა ჰიბერნიანსმა ჩაატარეს საჩვენებელი შეხვედრა. ინგლისელებმა მოიგეს ანგარიშით 3-0 და ზოგიერთმა გაზეთმა ვილამ მსოფლიო ჩემპიონად გამოაცხადა. შესაძლოა ასეც იყო, რადგან სხვა ქვეყნებში ფეხბურთი ჯერ კიდევ იბადებოდა. უკვე 1895 წელს, როცა ეროვნული ჩემპიონატები ჩამოყალიბდნენ, ინგლისის ჩემპიონმა სანდერლენდმა მოუგო შოტლანდიის ჩემპიონ ჰარტს. მაშინაც ინგლისელებს მსოფლიოში პირველებს უწოდებდნენ. რაღაც უფრო სერიოზული FIFA-ს და UEFA-ს შექმნის შემდეგ დაიწყო. 60-იან წლებში ჩაუშვეს კონტინენტთაშორისი საფეხბურთო თასი, რომელშიც მონაწილეობდნენ კოპა ლიბერტადორესის და ჩემპიონთა ლიგის გამარჯვებულები. თასის პირველი მფლობელი გახდა რეალი, რომელმაც ურუგვაული პენევროლი დაამარცხა. 60-იანი წლების ბოლოს და 70-იანების დასაწყისში სამხრეთ ამერიკიდან ევროპაში ფეხბურთელების მასიური გადინების გამო კონტინენტთაშორისი თასის შეხვედრები სამხრეთ ამერიკელი გულშემატკივრებისთვის სულ უფრო და უფრო პრინციპული ხდებოდა. ორი კონტინენტის კლუბები ყოველთვის დაუნდობლად ეჯახებოდნენ ერთმანეთს. 1969 წელს ფინალი მილანსა და ესტუდიანტეს შორის განსაკუთრებით ხისტი გამოდგა. არგენტინული გუნდის ბევრმა ფეხბურთელმა ტრავმა მიიღო. ევროპულ ტოპებს შედეგად შეეშინდათ, რომ მათ ვარსკვლავებს რამე არ მოსლოდათ და მონაწილეობაზე უარისქმა მოუწიათ. ამის გამო პატიჟებდნენ ევროპის ჩემპიონთა თასის მეორე ან მესამე ადგილოსან კლუბებს. ამ გადაწყვეტილებას სხვა მიზეზებიც ჰქონდა, მაგალითად ფინანსური სტიმულების არარსებობა. ტურნირი დიდ ფულს ვერ გამოიმუშავებდა და 75-დან 78 წლამდე საერთოდ აღარ ტარდებოდა. შეჯიბრი გააცოცხლა ტოიოტამ, რომელიც მისი სპონსორი გახდა. თასის ჩატარება დაიწყეს ნეიტრალურ მოედანზე იაპონიაში, ერთი შეხვედრა ორის ნაცვლად. ამის შემდეგ არც ერთი კლუბი აღარ ამბობდა უარს მონაწილეობაზე. ფეხბურთის დასა და კომერციალიზაციასთან ერთად ნათელი გახდა, რომ კონტინენტთაშორისმა თასმა საკუთარი თავი ამოწურა. ცხადია, რომ არსებობდა სხვა რეგიონებიც, თან მეტი შეხვედრა უდრის მეტ ფულს. 2000 წელს FIFA-მ პირველი მსოფლიო საკლუბო ჩემპიონატი ჩაატარა. მონაწილეობდა 8 კლუბი ყველა კონტინენტური ფედერაციიდან. კლუბები ორ ჯგუფად გაყვეს. ჯგუფის გამარჯვებულებმა გაათამაშეს ჯილდო. საპრიზო ფონდმა 28 მილიონი დოლარი შეადგინა. ევროპის წარმომადგენელი რეალი და იუნაიტედი საპრიზო ადგილების გარეშე დარჩნენ. აშკარად ეს შეჯიბრი არ იყო მათთვის პრიორიტეტი. 2001 წლის ზაფხულში საკლუბო მსოფლიო ჩემპიონატის მეორე გათამაშებას გეგმავდნენ. კლუბებს სოლიდურ ფულსაც დაპირდნენ. მარტო მონაწილეობისთვის 2,7 მილიონი დოლარი. გამარჯვებული კი მიიღებდა 8 მილიონს. თუმცა FIFA-ს მთავარი სპონსორის ფინანსურმა პრობლემებმა შეუშალა ხელი და ტურნირი გააუქმეს. 2005 წელს კონტინენტთაშორისი თასი და მსოფლიო საკლუბო ჩემპიონატი გააერთიანეს, რის შემდეგაც იგი ჩვენთვის ნაცნობის სახით ტარდება. როგორც უკვე გავარკვიეთ, ეს ტურნირი არასოდეს გამოიმუშავებდა დიდ ფულს, მაგრამ ინტრიგა თავიდან მაინც გაჩნდა, რადგან 2005 და 6 წლებში ტურნირი მოიგეს ბრაზილიულმა კლუბებმა, მაგრამ ამის შემდეგ ეს ინტრიგაც გაქრა. ამ ტურნირის მიმართ დაბალი ინტერესი ძალიან აწუხებდა FIFA-ს და პირადად ინფანტინოს. ორგანიზაციის სიტყვებით ეს კარგი ტურნირია, მაგრამ არ ასრულებს თავის ფუნქციებს. არ მოაქვს ფული და ვერ უწევს ფეხბურთს პოპულარიზაციას. განსაკუთრებით ცუდად FIFA და მათი ტურნირი UEFA-ს ტურნირების ფონზე გამოიყურებოდა. ძველი ფორმატითაც კი ლიგა და სხვა ტურნირები გამოიმუშავებდნენ 4 მილიარდ ევროზე მეტ წელიწადში. UEFA-ს უფრო დიდი შემოსავალი ჰქონდა და ამ დროს FIFA ფეხბურთის მთავარი ორგანიზაციაა. ინფანტინოს გეგმაა გაზარდოს შემოსავლები პოპულარული ევროპული კლუბების ხარჯზე. ამ რეფორმების გეგმები მას დიდი ხნის წინ ჰქონდა. 2018 წელს მან შესთავაზა განახლებული საკლუბო მსოფლიო ჩემპიონატის ჩატარება, სადაც 32 კლუბი იქნებოდა. იდეის პირველი პროექტი ჩავარდა. ევროპული კლუბების ასოციაცია წავიდა ფორმატის გაზის წინააღმდეგ, რადგან სეზონი ძალიან გადატვირთული იყო. თუმცა უკვე 2020 წელს ინფანტინო მოიფიქრა ახალი ტურნირით კონფერენციის თასის ჩანაცვლება. ჩვენ ვეცდებით შექმნათ ჩემპიონატი, რომელიც იქნება უფრო მიმზიდველი, უფრო ხარისხიანი მონაწილეებით და მეტი კლუბით. ეს ბევრ სპონსორს და ტელეკომპანიებს მოიწვევს მთელი სამყაროდან, გვპირდებოდა ინფანტინო. საპილოტო ჩემპიონატის ჩატარებას 2021 წელს გეგმავდნენ, თუმცა COVID მოხდა და ტურნირი გადაიტანეს. არავინ არ მალავს, რომ მსოფლიო საკლუბო ჩემპიონატი ფულის გამო გადააკეთეს. მაგრამ FIFA მოლოდინებენ ცოტა აამაღლა და ისინი ერთ გათამაშებაში რამდენიმე მილიარდიან შემოსავალს ელოდებოდნენ. ჯერ მარტო TV უფლებების გამო ისინი 4 მილიარდს ითხოვდნენ, მაგრამ ეს არ არის ოფიციალური ინფორმაცია და სავარაუდოდ ეს თანხა 2 სეზონზე სახელდებოდა. განსაკვირი არ არის, რომ რამოდენიმე მილიარდის გადახდის მსურველთა რიგები არ შეიქმნა. Apple-ის თავაზობდა $1 მილიარდ თავის სტრიმინგ პლატფორმაზე ტრანსლაციისთვის.
თუმცა არ ვიცით, ეს მილიარდი 1, 2 თუ 3 სეზონისთვის იყო. მოლაპარაკებები დიდხანს მიმდინარეობდა, თუმცა უშედეგოდ დასრულდა. ტურნირამდე 1 წლით ადრე ინფანტინო ანერვიულდა და სასწრაფო შეხვედრა ჩანიშნა მაუწყებლებისთვის, სადაც ტელეკომპანიებს შორის ტენდერი გამოცხადდა. თუმცა განაცხადები ვერ მიიღო. ორგანიზაცია უკვე საკუთარ პლატფორმაზე FIFA Plus-ზე ჩვენებებს განიხილავდა. დეკემბრის დასაწყისში საბოლოოდ მსურველი გამოჩნდა. სტრიმინგ სერვისი DAZN დათანხმდა გადაიხადოს სერიოზული თანხა ტრანსლაციის უფლებისთვის. პირველად ისტორიაში FIFA მიყიდა გლობალური უფლებები ერთ კომპანიას. კომპანია უფასო დაჩვენებს ტურნირის ყველა 63 შეხვედრას მსოფლიოს 200 ქვეყანაში. ინფანტინოს ვარაუდით, მსოფლიო საკლუბო ჩემპიონატს 5 მილიარდი ადამიანი ნახავს. ღირს თუ არა? ეს ამბიციური შეთანხმებაა. ერთის მხრივ ძალიან კარგი მარკეტინგული კამპანია იქნება DAZN-ისთვის, რადგან ხალხს დასჭირდება მათ პლატფორმაზე რეგისტრაცია, რათა შეხვედრებს უყურონ. ასე თulis ფრანსუ გადარი, უფროსი ანალიტიკოსი, მედია და ტელეკომუნიკაციების სპეციალისტი NS ანალიზში. ისინი ასევე რეკლამებს გაყიდიან. ეს მათ უფრო დიდ სტატუსს მისცემს ამერიკაში ფეხბურთის გულშემატკივრებს შორის, რადგან ამ ბაზარზე ისინი ძირითადად ბოქსთან ასოცირდებიან. ეს ინვესტიციაა. DAZN ფულსდებს თავისი გამომწერების ბაზის შექმნაში და ბრენდის განვითარებაში. არსებობს რამდენიმე მიზეზი, რის გამოც FIFA-ს გაუჭირდა მაუწყებლის პოვნა. პირველ რიგში ყველას ფასი აშინებდა. ინტერესი იყო, მაგრამ ბევრს არ სურდა გადახდა იმ პროდუქტისთვის, რომელსაც არ აქვს ისტორიული მონაცემები აუდიტორიაზე და არანაირი მტკიცებულება, რამდენად წარმატებული შეიძლება იყოს. მაუწყებელს ასევე აშინებდა, რომ მაყურებლები არ იცნობდნენ ტურნირს და რომ იქ ვერ მოხვდა ევროპის რამდენიმე ტოპ კლუბი. FIFA-ს ნელა რეაგირებდა და გათამაშების ნორმალური პრეზენტაციას ვერ გააკეთა. პლუს ფეხბურთი დღეისთვის ისედაც ბევრია და კონტენტის დანაკლისი არ არის. რეალობა იმაში მდგომარეობს, რომ ჩვენ თითქმის მთელი წელი გვაქვს ევროპული ფეხბურთის კონტენტი. ახალი ფორმატი უფრო გრძელი გახდა, უფრო მეტი ტოპ შეხვედრით. ამიტომ გვაინტერესებს, იქნება თუ არა FIFA-ს შემოთავაზება რამით უფრო ძვირფასი, ამბობდა CBS სპორტის უფროსი დეივიდ ბერსონი, რომელსაც უკვე აქვს 6 წლიანი კონტრაქტი UEFA-სთან ყველა ევროთასის ჩვენების უფლებით. ასევე მსოფლიო საკლუბო ჩემპიონატის დღეებში დაგეგმილია სხვა დიდი მოვლენები, მაგალითად ქალთა ევროპის ჩემპიონატი და უიმბლდონი და როგორც ჩანს, მსოფლიო საკლუბო ჩემპიონატი ბევრისთვის არ იყო პრიორიტეტი. ამავე მიზეზით პრობლემური გახდა კომერციული სპონსორების პოვნა. New York Times-ის მონაცემებით FIFA ითხოვდა მინიმუმ $150 მილიონ პოტენციური პარტნიორებისგან. ჯერჯერობით ისინი სულ 3 არიან და თანხები არ სახელდება. ესენია Bank of America, Hisense და ამერიკული ლუდსახარში AB InBev. მათ შორის მისი ბრენდი Budweiser. მოკლედ, ეჭვი არავის ეპარება, რომ ეს ტურნირი 2025 წელს ჩატარდება, მაგრამ ამის შემდეგ რა იქნება, ეს გაუგებარია. სპონსორების და მაუწყებლების ტურნირის დასრულების შემდეგ შეძლებენ რომ გააკეთონ ანალიზი, ეს ტურნირი მათთვის იყო მომგებიანი თუ არა. თუ შემოსავლებზე და სპონსორებზე ასე თუ ისე ყველაფერი გასაგებია, ხარჯებზე ინფორმაცია მინიმალურია. მაგალითისთვის, ყატარის მუნდიალი FIFA-ს 1.7 მილიარდი დაუჭდა. მათგან 455 მილიონი იყო საპრიზო თანხა. დაახლოებით 2-ჯერ ნაკლები დაჭდა ტრანსლირების ორგანიზება. მნიშვნელოვანია აღვნიშნოთ, რომ 22 წლის მუნდიალმა გამოიმუშავა 4.7 მილიარდი. ასევე არის UEFA-ს მაგალითი, რომელიც მხოლოდ ჩემპიონთა ლიგის საპრიზოსთვის ყოფს 2 მილიარდზე მეტს, დაახლოებით 5 მილიარდის შემოსავლით. მსოფლიო საკლუბო ჩემპიონატის საპრიზო ფონდზე ოფიციალური ინფორმაცია FIFA-ს არ გაუსაჯაროებია, თუმცა ავტორიტეტული მედია წყაროები სოლიდურ ციფრებს ასახელებენ. თითქოს საერთო საპრიზო ფონდი შეადგენს 2 მილიარდ დოლარს. მარტო მონაწილეობისთვის თითო კლუბი მიიღებს 50 მილიონ დოლარს. ჭორების მიხედვით კი წარმატების შემთხვევაში ეს ციფრი 100 მილიონ დოლარამდე შეიძლება გაიზარდოს. გაუგებარია საპრიზო ფონდის განაწილების საკითხიც. სამართლიანად იცავს ჩემპიონთა ლიგის სისტემა, ანუ ფიქსირებული მონაწილეობისთვის და ბონუსი შედეგისთვის. მაგრამ ევროპულ კლუბებს გაზრდილი შემოსავლის იმედები აქვს, რადგან ისინი იწვევენ ყველაზე დიდ აუდიტორიას. მაგრამ ინტერ მაიამის თანამფლობელი ხორხე მასი დარწმუნებულია, რომ მისი კლუბი, რომელშიც მესი თამაშობს, დიდ ინტერესს გამოიწვევს. ძალიან საინტერესოა კიდევ ერთი ასპექტი. თუ მამელოდის Sundowns-ი სარიდან მიიღებს 50 მილიონ დოლარს, ამან შეიძლება ქვეყნის შიდა ლიგას დაარტყას და გაზარდოს დაშორება ჩემპიონსა და დანარჩენებს შორის. ტრანსფერმარკტის მონაცემებით მამელოდის Sundowns-ის ყველა ფეხბურთელის საერთო ღირებულება 30 მილიონზე ოდნავ მეტია. წელს ბევრი ტოპ ფეხბურთელი ევროპაზე და კოპა ამერიკაზე იყო. ასევე წელს ჩაუშვეს ლიგის ახალი ფორმატი, სადაც უფრო მეტი შეხვედრა ტარდება. 2025-ში გვექნება მსოფლიოს საკლუბო ჩემპიონატი და 26-ში მსოფლიოს გაფართოებული ვერსია 48 ნაკრებით. უკვე იმდენი თამაში ტარდება, რომ სპორტსმენები დასვენებას ვერ ასწრებენ. ამის ფონზე საუბარია ფეხბურთელთა პროტესტებზე. ყველაზე ხმამაღლა მასზე საუბრობდა ოქროს ბურთის მფლობელი როდრი, რომელსაც ბევრი ეთანხმებოდა. ესპანელი სიტყვებით 40-50 შეხვედრა სეზონში ეს ნორმალურია, მაგრამ 70-80 უკვე ზედმეტია. როცა არ ვიღლები, უკეთესად ვთამაშობ, ამბობდა როდრი. სხვადასხვა გვარდიოლა ეთანხმება მის ფეხბურთელს და ამბობს, რომ FIFA-მ და UEFA-მ უნდა დააბალანსოს და გაითვალისწინოს ფეხბურთელების მდგომარეობა. City ჩაატარებს 60-ამდე შეხვედრას, თუ ევროტურნირების ფინალურ ეტაპამდე გავა, როგორც NBA-ში. მაგრამ იქ პაუზა 4 თვე გრძელდება
და ჩვენ 3 კვირა გვაქვს. ესაა რეალობა. FIFA და მსოფლიო ლიგების ასოციაცია ჯერ კიდევ მაისში დაემუქრა FIFA-ს სასამართლოთი მსოფლიო საკლუბო ჩემპიონატის გამო და კალენდრის მუდმივი ზრდის გამო. ივნისში ფრანგულმა, ინგლისურმა და იტალიურმა ფეხბურთელთა პროფკავშირებმა შეიტანეს საჩივარი ბრიუსელის კომერციულ სასამართლოში, ხოლო FIFA-მ და ევროპულმა ლიგებმა გადაწყვიტეს ევროკომისიას მიმართონ. ამ საკითხში არც პერესი დარჩა ჩუმად. მისი გამოთვლით შეხვედრების რაოდენობა UEFA-ს ეგიდით ორჯერ გაიზარდა. ყველაფერი ეს უფრო დიდი შემოსავლისთვისაა. ფეხბურთელებს არ ეკითხებიან, არავინ ფიქრობს იმაზე, რომ სპორტი მყარი უნდა იყოს, თქვა რეალის პრეზიდენტმა. მიუხედავად კრიტიკისა, ტურნირის ბოიკოტირებას არავინ არ აპირებს. მაგალითად, ზაფხულში ანჩელოტიმ ინტერვიუში განაცხადა, რომ რეალი არ წავა მსოფლიო საკლუბო ჩემპიონატზე და ახალ ტურნირს სიგიჟე უწოდა. მაგრამ როგორც ჩანს, იგი მალევე გააფრთხილეს. კარლო კვლავ გამოვიდა და თქვა, რომ არასწორად გავიგეთ. ხოლო რეალმა გამოუხატა განცხადება, სადაც ხსნიდა, რომ არაფრის ბოიკოტირებას არ აპირებდა. არსებობს მოსაზრება, რომ მსოფლიო საკლუბო ჩემპიონატი არც ისეთ ურთავს კალენდარს, ასე თვლის PSG-ს პრეზიდენტი. ამ მოსაზრებას იზიარებს აგუეროც. საინტერესო იქნება როგორც მაყურებლისთვის, ასევე მოთამაშეებისთვის. დატვირთვა პრობლემა არ იქნება, რადგან ისინი მიიჩნევენ მსოფლიოზე, ევროზე და კოპაზე გამოსვლას. როგორც ჩანს, ეს ტურნირი ამერიკის ახალ პრეზიდენტსაც მოსწონს. ინფანტინო გამარჯვებულია, ისიც პრეზიდენტია და მეც. ეს შესანიშნავი მოვლენა იქნება. მადლობა ყველას. კარგი დროის გატარებას გისურვებთ. თქვა ტრამპმა ვიდეო მიმართვაში კენჭისყრამდე. თქვენ ვის მხარეს ხართ? როგორ ფიქრობთ, მოიტანს თუ არა მსოფლიო საკლუბო ჩემპიონატი ბევრ ფულს და წარმატებას, თუ ეს იდეა ჩავარდება? საინტერესოა და მოდით ეს საკითხი კომენტარებში განვიხილოთ. ჩვენ პირადად რაღაცა ახალი გვაინტერესებს. ასევე შეგვიფასეთ ჩვენი ახალი კონტენტი როგორ მოგწონთ და არ დაგავიწყოთ არხის გამოწერა და ვიდეოს ალაიქება. შეხვედრამდე.